Ireklis Vanidze, Artisi. Artisi o este aukcionების მართვის SaaS sistema, რომელიც ერთი ინტეგრირებული სოფტის ქვეშ აერთიანებს აუქციონების მართვის back-office სისტემას, live აუქციონების პლატფორმას და online აუქციონების სისტემას თავის ვიდეო სტრიმინგით. Ჩვენი გუნდის წევრებს რაოლტლიანი გამოცდილება გაგვაჩნია აუქციონების სფეროში მუშაობის შესაბამისად ზუსტად ვიცოდით თუ რა პრობლემა იყო ბაზარზე და რა ტექნოლოგიური გადაწყვეტა უნდა შეგვეთავაზებინა. Შესაბამისად შევქმნით Artisio, რომელიც ახლა წარმოადგენს მძლავრ და კონკურენტუნარიან პროდუქტს საერთაშორისო ბაზარზე. Gitas Grantma ძალიან დიდი გამოცდილება მოხსა პირველ რიგში წინა საგრანტო ტრენინგებმა. Იმ ცოდნამდე გამოცდილება, რომელიც მივიღეთ მენტორებისგან, რომელიც იყვნენ მოწვეულები ამ გრანტის ფარგლებში და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი იყო ის ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც მივიღეთ, რამაც საშუალება მოხსა გაგვეზარდა რესურსები, გვეწარმოებინა მარკეტინგული კამპანია ამერიკის შეერთებულ შტატების ბაზარზე, რამაც საბოლოო ჯამში მოიტანა ის, რომ ავიყვანე ძალიან მნიშვნელოვანი კლიენტები ამერიკიდან და კიდევ უფრო ფართოვდებით ამერიკის ბაზარზე. Startup-ი ძირეულად განსხვავდება ტრადიციული ბიზნესისგან და შესაბამისად არის გაცილებით უფრო რთული მისი კეთება, რადგან მუდმივად გიწევს ტურბულენტურ გარემოში ყოფნა, ამიტომ საჭირო არის ბევრი არასტანდარტული გზის მოძებნა, რათა გადარჩე ამ რთულ გარემოში. Ასევე აუცილებელი არის გუნდის ისე დაკომპლექტება, რომელსაც შეეძლება ამ ყველა სირთულის გადალახვა. Და ასევე უმნიშვნელოვანესია გესმოდეს ის პრობლემა ზუსტად რასაც აგვარებ ბაზარს.